სასაგაბუნია დედაქალაქის მერიას პასუხობს თბილისის საკრებულოს ფრაქცია. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის განცხადებით, დედაქალაქის მერიის პასუხი მის ბრალდებებზე, რომ ვაკის პარკის გასხვისებასთან დაკავშირებული ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება, ტყუილია. სასაგაბუნია ამბობს, რომ მერია მისი მისამართით არსებულ კითხვებზე პასუხებისგან თავის არიდებას გაღმა-შედავების პრინციპით ცდილობს. ანა გაბრიაძის განცხადებით კი მისი ორგანიზაცია თბილისის პარკების, მათ შორის ვაკის პარკის საკითხზე აქტიურად მუშაობს და მათი კვლევების საეჭვო გარემოებებზე მიუთითებს. ის რომ ვაკის პარკის ტერიტორიის 30% დანაწევრებული და გასხისებული 2007 წლიდან დღემდე ამას ადასტურებს ჩემს უკან არსებული სიტუაცია, რომელიც შეუძლია დარწმუნდეს ნებისმიერ მოქალაქეს და ადასტურებს არასამთავრობო ორგანიზაციების, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის, მათ შორის დაცული უსაფრთხო სივრცის კვლევები, რომელიც ძალიან ნათლად გვეუბნება, რომ არსებობს საფუძველი, არსებობს მიზეზი იმისა, რომ მოვითხოვოთ აი ამ პროცესების საფუძვლიანად გამოძიების საჭიროება. და რაც შეეხება ვაკის პარკის ტერიტორიას, უბრალოდ საკადასტრო რუკა აიღონ და შეხედონ. სხვადასხვა ნომრებით ფიქსირდება ნაკვეთები. დანაწევრებული არის 33%. და ეს არის რეალობა, ეს ჩანს რუკიდან და დოკუმენტებიდან.